2019 წლის მარტის თვეში ზღვისპირა ქალაქ ფოთში შეიქმნა ტელესტუდია ტელეთოდი, რომლის თავდაპირველი შინაარსი მორგებული იყო ბავშვებისა და თინეიჯერების შემეცნებისა და ცნობიერების გაზრდაზე. ტელეთოლია საკმაოდ სწრაფმა და მოკლე დროში მიღწეულმა პროგრესმა მედიის ხელმძღვანელობას გაუჩინა სურვილი, რომ გადაცემებისა და სიუჟეტების რაოდენობა გაიზარდა და ასევე გაიზარდა მაყურებელთა ასაკობრივი ცენტრი. ჩვენ გვახსოვს გადაცემები „წარმატებული თაობა“, „პაიმანი ფოთთან“, „თოლიო ნიუსი“, „დიჭინიტი“ და „ღიმილა“. ეს იყო გადაცემები, რომლის საშუალებითაც ტელეთოლიამ საზოგადოებას საკუთარი თავი გააცნო. 2021 წლიდან ტელეთოლიას ახალი ფილიალი გაიხსნა ქალაქ თბილისში. მედიის ხელმძღვანელობისა და სამუშაო ჯგუფის გადაწყვეტილებით მოხდა ტელეთოლიას რებრენდინგი და მათ შორის მედიის სახელის შეცვლა. 2021 წლიდან მაყურებელს ვეცნობით როგორც GNS-ში. ამ მედია სახელწოდებით მაყურებელს შემთავაზეთ გადაცემები: იარა, სინემატოგრაფი, პოლიტიკური პორტრეტები, გაფატული მარგალიტა. ახალი სეზონიდან მოგესალმებით ტელეთოლიასა და GNS-ის გაგრძელება TV-ში. განახლებული ტელევიზია მაყურებელს შესთავაზებს გასართობ, სპორტულ, შემეცნებით და საბავშვო გადაცემებს. ტელევიზია იწყებს ხელოვნების საერთაშორისო კონკურს ფესტივალს TV-ის ვარსკვლავს, რომელშიც მონაწილეობას 14 ქვეყანა მიიღებს. ახალ, იუმორისტულ გადაცემებს, შემეცნებასა და პიროვნულ პროგრესზე მოგებულ სიუჟეტებს. ბაცოცხლებ გადაცემას ჯადოსნურ ეკრანს. დარჩით ჩვენთან. TV-ის.